ბოლოს ვისზე გაიგეთ, რომ 10 საცხოვრებელი სახლი აქვს? თან ყველა თბილისში, პრესტიჟულ უბნებში. თქვენ გარშემო ასეთი მდიდარი ადამიანის პოვნა გაგიჭირდებოდათ, მაგრამ პარლამენტში ადვილია. 10 სახლი, მიწის ნაკვეთები, ავტოფარეხები, მარანი, მდიდრული ავტომობილები და ასიათასობით ლარი ქეშად. ეს ყველაფერი ირაკლი კირცხალიას, ქართული ოცნების მილიონერ დეპუტატს ეკუთვნის. ის საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერადაა დანიშნული. ქალაქო მიყვარხარ და მაშინ, როცა ქვეყნის მოსახლეობის 13% სოციალური შემწეობის იმედად ცხოვრობს, დანარჩენი კი სიღარიბის ზღვართან ახლოს, გიჩვენებთ, როგორ ცხოვრობენ გავლენიანი ადამიანები, მაღალჩინოსნები და მათი ერთგული მსახურები. გახდით ჩვენი გამომწერი და ამ გადაცემის მომდევნო ეპიზოდები არ გამოგრჩებათ. ფაქტებსა და დოკუმენტებზე დაყრდნობით მოგიყვებით ფუფუნების ამბებს. არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოს გაზიარებაც..